Kavtaradzis 14-ში Dreamtown-ის ეზოში გუშინ ღამით კორპუსის დაცვის თანამშრომელი დაჭრეს. 19 წლის ბიჭრილობების სამ ადგილას დანით აქვს მიყენებული. თვითმხილველების თქმით დაჭრას წინ უძღვა და სიტყვიერი დაპირისპირება დაცვის თანამშრომელსა და ადგილობრივ მცხოვრებს შორის. ჩხუბი კი მას შემდეგ დაიწყო, რაც დაცვა მას მანქანის მისთვის სასურველ ადგილზე გაჩერების უფლება არ მისცა. ჩემი დაცვა მაგი იყო დაჭრილი უკვე. ბანდით ვირთიზონ სისხლი მოდიოდა და მოვახდინა რეაგირება, გადაუჭირა ჟგუტი, დაჭრილი იყო ხელში, სადილ არტერიასთან და თავში. ანუ რო შემოვდიოდი უკვე ეზოში, მესმოდა ყოველდღე დამჩეხა ამისიო და იგინებოდა და რა მოხდა თქო და აქედან შეყვანილი ყავდა სხვა დაცვის ბიჭებს. და შევედი, მე შევყევი, აცხავდა ციხსა, თუმცა დაჭრა მოხდა იქით ამხარეს და ნა გამოყენებული. პაციენტის ზოგადი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. შემოვიდა ჩვენთან კლინიკაში, არის დეპარტამენტში, მარჯვენა ზედა კიდურის წინამხრის არეში, ნაკვეთი სწორხაზოვანი ჭრილობით. ჭრილობა მარტივად რო ვთქვა, თავის სკალპის არეში ჭრილობა, ხრის არეში ჭრილობა, მარჯვენა წინამხრის არეში.